იმიტომ რომ მართლა ძალიან მწვავი საკითხები არის ამ საკითხთან დაკავშირებული და მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ვილაპარაკოთ ამ თემებზე. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, 90-იანი წლების დასაწყისში დაარსდა ეს დღე და მისი ძირითადი მიზანი იყო ის, რომ ხაზი გაუსვათ კიდევ ერთხელ შიშველ პირების უფლებების დაცვის, მათი უფლებების შესახებ ინფორმირებლობის ამაღლების მნიშვნელობას და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ხო სახელმწიფოებს, რა ძირითადი ვალდებულებები აქვთ შიშველ პირების დამოუკიდებელი ცხოვრების გარანტირების მიმართულებით. რეალურად, რა თქმა უნდა, 1992 წლიდან ძალიან ბევრი რაღაც შეიცვალა, მათ შორის საერთაშორისო დონეზე არსებული სტანდარტები, თუმცა ძირითადი მიზანი სწორედ ეს არის. Да, სხვადასხვა თემები აქვს, მოკლედ ყოველ წელს შეშონ პირთა დღეს. წლევანდელი თემა ეხება გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების მიღწევას, შეშონ პირებისთვის, შეშონ პირებთან ერთად და შეშონ პირების მიერ. აქ ძალიან ათლად ჩანს ის, რომ ეს ადამიანები, ეს წევრები ამ ასე რომ ვთქვათ, თემის წევრები უნდა იყვნენ მაქსიმალურად ჩართულები განწყვეტილების მიღების დროს, პოლიტიკის განხორციელების პროცესში და არ შეიძლება მხოლოდ მიჩნეული იქნან პასიურ მოქალაქეებად, როგორც წლების განმავლობაში არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. შიშველ პირთა სოციალური დაცვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც ამ დღის ფარგლებში კიდევ უფრო მეტად განიხილებოდა, ხო? აი, მოდით ვისაუბროთ იურიდიული კუთხით, რა სოციალური უფლებების დაცვა სჭირდებათ შიშველ პირებს. სოციალური უფლებები თავისი შინაარსით, რა თქმა უნდა, არის მრავალფეროვანი, ძალიან ბევრი განშტოებების განშედგება. იქ არის არამხოლოდ, ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში საქართველოში სოციალური დაცვა არის დაყვანილი ფულად გასაცემლებამდე, რომელიც, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა მნიშვნელოვანია ასევე მხედველობაში მივიღოთ არაერთი მომსახურება, არაფულადი მხარდაჭერის მექანიზმები, რომელიც სჭირდება შიშველ პირებს იმისთვის, რომ იყვნენ დამოუკიდებლები. ანუ ამ შემთხვევაში ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, ფულადი დახმარება და ფულადი მხარდაჭერის მექანიზმები, თუმცა ასევე იგივე პერსონალური ასისტენტის სერვისი, შინმოვლის სერვისი, საცხოვრისის სერვისი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იგივე ბავშვებისთვის დღის ცენტრები და არამხოლოდ ბავშვებისთვის, ხო, რომელიც არსებითია იმისთვის, რომ შიშველ პირების დამოუკიდებლობის ხარისხი გაიზარდოს და მათ საზოგადოებრივ ცხოვრებაში ღირსეული და სხვებთან თანაბარი მონაწილეობა შეძლონ. სამწუხაროდ, წლების განმავლობაში სოციალურ დაცვასთან დაკავშირებით ჩვენი რეკომენდაციების შინაარსი არის უცვლელი პრაქტიკულად. იმიტომ რომ სახელმწიფოს ჯერჯერობით არ შეუმუშავებია ის სოციალური პოლიტიკა, რომელიც იქნებოდა ზოგადად მოსახლეობის და მათ შორის შიშველ პირების ინდივიდუალურ საჭიროებებზე დაფუძნებული და ამ საჭიროებებზე კვლევაზე დაყრდნობით შესთავაზებდა ერთიან რაღაცა ჰარმონიზებულ პოლიტიკის ღონისძიებებს მოსახლეობას და მათ შორის შიშველ პირებს. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ძალიან ცოტა მოსახლეობის საკმაოდ მცირე ნაწილი არის იდენტიფიცირებული როგორც შიშველ პირი. ანუ 3.4% მთლიანი მოსახლეობის იღებს იგივე სოციალურ პაკეტს, ეს არის ყოველთვიური გასაცემელი შიშველ პირებისთვის. თუმცა ამბავი არის ის, რომ ეს მცირე რაოდენობა იმას არ მიუთითებს, რომ საქართველოში შიშველ პირები არიან ცოტანი, ეს მიუთითებს იმაზე, რომ ქვეყანას არ აქვს ყავს აღმოჩენილი თემის წევრების პრაქტიკულად მესამედი, მეოთხედი, რაც ნიშნავს იმას, რომ ყავს უფრო სწორედ აღმოჩენილი მხოლოდ მესამედი და არ ყავს დანარჩენი ნაწილი, რაც იმას მიანიშნებს, რომ სახელმწიფო ნაკლებად პროაქტიურია და მოკლედ მხოლოდ რაღაც სამედიცინო დიაგნოზებზე დაყრდნობით მოქმედებს, რაც არსებულ საერთაშორისო სტანდარტებს ეწინააღმდეგება ერთმნიშვნელოვნად. სამწუხაროა ასევე ისიც, რომ ის ადამიანები, რომლებიც არიან იდენტიფიცირებული როგორც შიშველ პირები და აქვთ შიშველ პირის სტატუსი, უმეტესობა, დაახლოებით 65% ამ მთლიანი ადამიანების, ეს არის 127.000-ზე მეტი ადამიანი, იღებს საარსებო მინიმუმზე ნაკლებ სოციალურ დახმარებას, პაკეტს, ასე რომ ვთქვათ, სოციალურ პაკეტს შიშველ პირებისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები არიან განსაკუთრებულად მოწყვლადები, მათ შორის სიღარიბის და სოციალურ-ეკონომიკურ მოწყვლადობას გულისხმობ. იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, შიშველ პირებისთვის დასაქმების და სხვაგვარი მხარდაჭერის შესაძლებლობები არის უკიდურესად მწირი, ძალიან მცირე არის მათი, ვთქვათ, ეკონომიკური აქტიურობის
მაჩვენებლები, რაც ასევე სახელმწიფოს ვალდებულებაა და რომელსაც ისე ეფექტიანად ვერ სრულდება წლების განმავლობაში. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თემის წევრების მნიშვნელოვანი ნაწილი არის აი ამ უკიდურესი სოციალურ-ეკონომიკური მოწყობის საფრთხის წინაშე და არ გვიკვირს ის რიცხვები, მათ შორის სარსებო შემწეობის მიმღებთა შეშონ პირთა რიცხვი, რომელიც არის დაახლოებით 37000-მდე, რომელიც არის მიჩნეული სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი და იღებს სარსებო შემწეობას ამ სოციალურ პაკეტთან ერთად. თუმცა გარდა იმისა, რომ მათ თქვათ შეზღუდული აქვთ გარკვეული შესაძლებლობები, კიდევ ამას ძალიან ბევრი ემატება სწორედ ამ სახელმწიფოს და საზოგადოების მხრიდან და ეს ალბათ უფრო მეტად სტრესულია მათთვის, ვიდრე თქვათ ის გარემოება, რომელშიც თავისთავად იმყოფებიან. კი, რეალურად ჩვენ როცა საუბრობთ შეზღუდულ შესაძლებლობაზე, უნდა ვთქვათ ის, რომ წლების განმავლობაში, აი როცა საუბრობთ 92 წლის შემდეგ, ძალიან ბევრი რაღაც შეიცვალა, თქო. ანუ იმის შემდგომ შეზღუდული შესაძლებლობის კონცეფცია შეიცვალა. ანუ ამბავი არის ის, რომ ჩემი სამედიცინო დიაგნოზი კი არ არის წამყვანი, არამედ იმ სახელმწიფოში და საზოგადოებაში არსებული ბარიერები, ის გამოც მე მეშლება ხელი იმისთვის, რომ საზოგადოებრივ ცხოვრებაში სხვებთან თანასწორად მონაწილეობდე. ანუ რეალურად მთავარი სიმძიმის წერტილი არის არა ინდივიდი და მისი ასე რომ ვთქვათ, რაღაც გარკვეული ჯანმრთელობის პრობლემა დარღვა, რომელსაც აღიარებს კონვენციას მათ შორის. ამაზე ფიქრობდა და ამას უთმობდა დროს, გიწევს სხვა რაღაცებზე ფიქრი და ბრძოლა ხშირ შემთხვევაში კიდე. თუნდაც ელემენტარული უფლებებისთვის ამაზე ჩვენი ეთერიდანაც არ არის საუბარი. ნამდვილად და აქედან გამომდინარე, ეს სიმძიმის წერტილი ამ შემთხვევაში არის სახელმწიფოზე და ის, რომ ვთქვათ, სახელმწიფო არიღებს შესაბამის ღონისძიებებს მათი უფლებების რეალიზების ნაწილში, რა თქმა უნდა, ძალიან ისე მწვავე დაისახება ასეულობით და ათასობით შეშონპირის ცხოვრებაზე, ხო? იმიტომ რომ ეს არის მათი ღირსეული ცხოვრების, ანუ არსებობს საჭიროება, არსებობს ვალდებულება სახელმწიფოსი, რომელიც არ სრულდება და როცა ჩვენ ესე საუბრობთ რიცხვებით, ვითომ არაფერი, მაგრამ რეალურად ამ ადამიანების ცხოვრება მნიშვნელოვანწილად არის დამოკიდებული სახელმწიფოს აქტიურობაზე, რომელიც აი ამ მიმართულებით არ ხდება, ასე რომ ვთქვათ, და არის საკმაოდ პრობლემური და ამას მიუთითებთ, რომ მნიშვნელოვანია, რომ რაღაც ამ მიმართულებით არსებობდეს ერთიანი პოლიტიკა, რომელიც გაითვალისწინებს ამ ადამიანების რეალურ ბარიერებს, ხო? როცა ჩვენ საუბრობთ ბარიერებზე, როცა ჩვენ საუბრობთ გამოწვევებზე და ამის დაყრდნობით, ამაზე დაყრდნობით მიიღებს შესაბამის ღონისძიებებს. იგივე მათ შორის, როცა ჩვენ საუბრობთ სოციალური დაცვის ნაწილზე და თქვით კიდევაც, რომ მხოლოდ ფულად გასაცემლებზე არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული. იგივე მათ შორის არაფულადი გასაცემლების ნაწილში, ხო? იგივე საცხოვრისის სერვისი არის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე საკითხი, რომელიც დგას თემის წინაშე. იმის გამო, რომ თემში არ არსებობს ღირსეული საცხოვრისი, ასობით შეშმოპირი იძულებული არის, რომ ცხოვრობდეს ინსტიტუციაში, იგივე ფსიქიატრიულ დაწესებულებებში, პანსიონატებში. არაერთი, ვთქვათ, რეპორტი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ადამიანებს არ აქვთ, ვთქვათ, იგივე სამედიცინო მდგომარეობა ისეთი, რომ რაღაცა აქტიური სამედიცინო ჩარევა დაჭირდება და აქვთ მაგალითად რემისიის პერიოდი, თუმცა იძულებულები არიან, რომ იცხოვრონ იგივე ფსიქიატრიულ დაწესებულებში, უბრალოდ იმიტომ, რომ სახელმწიფო თავის ვალდებულებას არ ასრულებს და წესასვლელი ამ ადამიანებს არსად არ აქვთ. იგივე არის, ვთქვათ, სხვა სერვისებზე, ხო, როგორც ვისაუბრეთ, იგივე ბავშვებთან დაკავშირებით, უზრდასრულებთან დაკავშირებით. უკიდურესად მწირი არის იგივე გეოგრაფიული მისაწვდომობა ადამიანებს იმისთვის, რომ სერვისში ჩაერთონ, უწევთ ტრანსპორტირების უმეტეს სტილად, უმეტეს მუნიციპალიტეტებში. თვითონ მთელი ეს ფიქრობ, რომ ალბათ სრული გადაცემაც შეიძლება, რომ ნამდვილად ძალიან ბევრი მიმართულება არის, იმიტომ რომ, ხო, იგივე ტრანსპორტთან დაკავშირებით ადამიანები, იგივე შიშობაში მშობლები ასობით ლარს ხარჯავენ იმისთვის, რომ ერთი მუნიციპალიტეტიდან მეორეში მივიდნენ და რაღაც მინიმალური სერვისი მაინც მიაწოდონ საკუთარ შვილებს. არის სერიოზული პრობლემა იგივე სერვისების ხარისხთან დაკავშირებით, რაოდენობასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი სერვისი ზრდასრული შიშობაპირებისთვის საერთოდ არ არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ თემი ამასაც წლების განმავლობაში ითხოვს. იგივე არის განსაკუთრებული პრობლემა ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლის შიშობაპირებისთვის, იმიტომ რომ შეიძლება ცალკეული სერვისები არსებობდეს, თუმცა
ენობრივი ამბის გამო სახელმწიფო არ აღიარებს იმას, რომ ენობრივადაც მისაწვდომი უნდა იყოს ეს სერვისები. აქედან გამომდინარე, ეს ადამიანები საერთოდ მიღმარჩებიან და არის უამრავი პრობლემა ამ მიმართულებით. უღრმესი მადლობა უნდა გადაგიხადოთ იმის გამო, რომ ეს საკითხები წინ წამოწიეთ და გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს იმედია, რომ